ვთავაზობთ ბევრი მშობლისთვის დიდი პრობლემების გადაჭრის გზას, განსაკუთრებით ვისაც პატარები ყავს და ბაღში დადიან, ძალიან ხშირად ვდგებით ამ პრობლემის წინაშე. ეს არის აორდიას ტილების საწინააღმდეგო შამპუნი, 100%-ით ნატურალური, არ შეიცავს არანაირ ქიმიურ შინაერთებს, იგი დამზადებულია გოგირდზე და წიწაკაზე, რეკომენდირებულია ასევე სერბორეული დერმატიტისა და ცხიმიანი თმებისთვის, მასში შემავალი ალოე ვერას ექსტრაქტი ამშვიდებს სკალპს, რადგან როდესაც თმაში ტილია, სკალპი ყოველთვის გაღიზიანებულია და ყოველთვის ანთებისკენ მიისწრაფვის, ასევე მასში შემავალი ნიიმის ზეთი, ლიმნის ექსტრაქტი და დარეჩინის ექსტრაქტი ხელს უშლის ტილების განვითარებას და მომრავლებას. ძალიან კარგია, ეფექტურია და რეკომენდაციას უწევ როგორც პატარას მშობელი, გვიცავს ყველანაირად პატარას, იცავს ყველანაირად გარე მწერებისგან, იცავს ასევე სკალპს და რა თქმა უნდა, ასევე ჩვენს ბიუჯეტს, რადგან როდესაც ასეთი პრობლემის წინაშე ვდგებით, მშობლები ყველანაირ გზას ვეძებთ, რომ დავიცვათ ჩვენი შვილები პატარა მწერისგან და ამიტომ ნატურალური საშუალება, რომელიც ჩვენც გაგვაჩნია აორდიას ტილების საწინააღმდეგო შამპუნი, 100%-ით დაგიცავთ თქვენს და თქვენს შვილებს პატარა მწერებისგან.